აღსრულ და ნება ქართველი ერისა გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის თაობაზე ჩატარებული რეფერენდუმიდან 25 წელი გავიდა ქუთაისში. ეს დღე აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტში აღნიშნეს. ღონისებას ქუთაისის მერი შოთა მურგულია, იმერეთის ვიცე-გუბერნატორი გიორგი ჭიგვარია და პარლამენტარები ესწრებოდნენ. მოხსენებლებმა ამ დღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და ისტორიული ფაქტები გაიხსენეს. შეგახსენებთ, რომ 1991 წლის 31 მარტს საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მიერ საყოველთაო რეფერენდუმი ჩატარდა. კითხვაზე ხართ უარა თანახმა, რომ აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობას მოსახლეობის 98%-მა დადებითი პასუხი გასცა, რის შედეგადაც 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. 31 მარტი ასევე საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეა. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე საქართველოს ისტორიაში, დღე, რომელმაც ჩაუყარა 1991 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტს საფუძველი, 91 წლის 31 მარტი. ეს არის საქართველოს ერთიანობის გამოვლენის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო დღე, დღე, რომელსაც როდესაც ერთმანეთის გვერდი გვერდ საქართველოს დამოუკიდებლობას ხმა მიცეს, როგორც ქართველებმა, ასევე აფხაზებმა, ასევე ოსებმა, რუსებმა, სომხებმა, აზერბაიჯანელებმა და ყველა ერის წარმომადგენლებმა საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და თარიღი არის, ზოგადად 31 მარტი და ყოველ წელს ეს აღინიშნება, წელიწადის წელს განსაკუთრებით აღინიშნა, რადგან 25 წელი გავიდა იმ მნიშვნელოვანი დღიდან, რეფერენდუმიდან, სადაც გადაწყდა, რომ საქართველო კვლავ მოიპოვებდა სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას, რაც იყო ძირითადი მოთხოვნა ჩვენი საზოგადოების და თქვენ იცით, რამდენი მნიშვნელოვანი დღე უძღოდა ამ ყველაფერს, მათ შორის ტრაგიკული დღეებიც, მათ შორის 9 აპრილი და ზუსტად ეს ყველაფერი გაფორმდა საზოგადოების სორველი და ნება დაფიქსირდა ამ დღეს. 97-98%-მა მისცა ხმა საქართველოს დამოუკიდებლობას და რომლის საფუძველზეც 9 აპრილს უკვე გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს არაჩვეულებრივი მოვლენა და ჩვენ ვაფასებთ ყველა იმ ადამიანს, ვინც იყო სათავეში აი ამ რეფერენდუმისა, ვინც თითოეული ხმა მისცა სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობას. მე ულოცავ ყველას, მსროლიად საქართველოს, ყველა ვის მოქალაქეს აი ამ დიდ დღეს.